Christi Asta. Jesus Maria. Christi Asta. Jesus Maria. Christi Asta. Jesus Maria. Smanu da dano. Dres. Aris kvira tschouloba. Adgomis stori kvira. Thomas kvira. Am dres. Kadageba. Aris. გაგრძელება ადგომის გადაგების. დღევანდელი სიტყვა, რადგან გაგრძელება ადგომის გადაგებისა, ისევ ასე ვთქვათ, სიტყვა დაეტევება და სულიერი სიხარული წინა პლანზე გადმოდის და აღმაფრენას, ჩვენს სულიერ სიხარულს საზღვარი არ აქვს. Da, წინა ქადაგებაში ესე გამდგომის დღეს ჩვენ თქვით რომ ჩვენ სულიერად ვცეკვავთ. Ones სიმბოლური კი არა, სიმბოლური სით მართლაც შინაგანად ყველა ხედავთ რომ დიდი სიხარულია ჩვენში და ცეკვა ეს არის გამოხატვა სიხარულის უმწვერვალესი გამოხატულება. Da ამ დღეს მანო და დანო მზე ცეკვავს, მზე, ოღონ სიმბოლურად კი არა. წმინდა მამები ამბობენ, რეალურად, ეს არის აღდგომის გათიადის რეალური სურათი. Მე ყველას დაგავალებ, უბრალოდ ვისაც ექნებოდა ამის საშუალება, ვინც განსაკუთრებით თებში დიდებულ ტაძრებში წირავდა იქ დაესრო წირვას, მე ვთხოვე ყველასო შემდგომ მზის ამოსვლა გადაეღოთ ამ დღეს. Მე პირადად მაქვს ნანახი გადაღებული სურათი აღდგომა დღეს ერთ-ერთ მონასტერში როგორ ამოდის მზე და როგორ მართლაც ცეკვავს მზე. Მე გთხოვეთ რომ გადაგებოთ. Მე თვითონ არა მარტო კინოში, ტელევიზორში, თვითონ ვარ მომსწრე ამისა, რომ ერთი რამოდენიმე წლის უკან ჩვენ წირეთ აღდგომა დღესასწაულს თებში, ლისის ტაძარში და მე რომ გამოვედით სპეციალურად დაველოდეთ განთიაც და მზე ცეკვავდათ. ან უცნაური რა იყო იცი? წინ წავიდა რამოდენიმე მრევლი მანქანით. მე გავედით ჩვენ ერთი ხუთი წუთი. Და როდესაც მე და ჩემი მრევლი მივდივართ მანქანით, მე ვეუბნები მრევლს რომ შეხედი, აი მზე ახლა ამოვა და დავაკვირდე და ამოვიდა და ცეკვავდა მზე. Და ამ დროს გვირეკავს ის მრევლი, ის მეორე ადრე წასული და ვეუბნება მეუნება რომ мама ალექსანდრე დააკვირდიო მზე ცეკვავსო გაიხედო მე უთხარ მე უკვე ვაკვირდებ აი ეს მზე ცეკვავს და ეს ჩვენ საკითხავებშიც აი გუშინდებ ამ დღეების საკითხებს სულ აღდგომის დღეებია ძმანო და დანო ამიტომ საკითხავები სულ აღდგომის შინაარსის არის და ნახეთ რა წერი ერთ-ერთში აც ყოვლი თურთ აღივსო ნათლითაცა და ქვეყანა და ქვესკნელი და ყოველივე ქმნილი ყოველივე ქმნილი მზე ხო ქმნილია ყველაფერი ქმნილი ყოველივე ქმნილი დღესასწაულობს აღდგომასა ქრისტესა ხედავთ მანო და დანო და როდესაც მე ცეკვა ვახსენე ესეც საგალობლიდან ვახსენე ჩემი თქი არამე კი არ მოვიგონე რომ ჩვენ ცეკვავ სულიერად მე. არამედ ესეც საგალობელში წერია, აი აღდგომა დღეს თუ კარგად დააკვირდით და მიაქციეთ ყურადღება, წავიკითხეთ ესეთი რა, ესეთი საგალობელი მიგალობეთ, წავიკითხეთ და აი მე მინდა ისევ გავუმეო. წინაშე აჩრდილებრივისა, კიდობნისა როყვიდა, ანუ ცეკვავდა დავითო. ესე იგი წინაშე აჩრდილებრივისა კიდობნისა ცეკვავდა დავით კითხულო. ესე იგი აი დავითმა რო კიდობანი წმინდა კიდობანი ძველი აღთქმის უდიდესი წმინდა გადაიტანა ამ გადატანის დროს ისე ხარობდა რომ აცებდა იცი თქვენ ბიბლიიდან ეს ისტორია და აქ წერია რომ ეს იყო აჩრდილი იმ დიდი სიხარულისა რაც შემდგომ ახალ აღთქმაში იქნებოდა. იმიტომ აქ აჩრდილზე ლაპარაკი. ესე იგი დავითი ცეკვავდაო და ეს ცეკვა აჩრდილი იყო იმ ცეკვისაო გამოდის, რომ
როდესაც ესე იგი აღდგომის სულიერ ცეკვაზეა ლაპარაკი, როდესაც ისრაელი, ახალი ისრაელი, ანუ ჩვენ ქრისტიანები შემდგომ აღდგომის დღესასწაულს ისეკვებენ. აი ესეთი განმარტება წინაშე აჩვილობრივისა, კიდობნისა, რო ყავდა დავით, ანუ ცეკვავდა მამა ღვთისა, იმიტომ რომ დავითის შთამომავალი იყო, დავითის ტომიდან იყო ღვთისმშობელი და ღვთისმშობელში სულიწმინდისგან უმამოდ, უკაცოდ ჩაისახა იესო ქრისტე სულიწმინდისაგან და ეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყო დავითის ტომისგან, ესე იგი შთამომავალი დავითისა და მამა ღვთისაო, აი ამ გაგებით არის ნათქვა. ხოლო ჩვენ ერი ღვთისა იგავთა აღსრულებითა ხედვითა. ანუ ჩვენო ახალი ისრაელი ქრისტიანები აი ის იგავი, რაც მოხდა დავითის ცეკვა, რომელიც იყო მაუწყებელი მომავალი დიდი ცეკვისა, დიდი სიხარულისა, რაც ხდება ამგომა დღეს ჩვენ სულებში და განსაკუთრებით იერუსალიმში. ჩვენ ვხედავთ უკვე საშუალება ამის ტელევიზია, მადლობა უნდა უთხრათ ამისთვის იმ არხებს, ვინც ამას აჩვენებს უკვე 3 წელია თუ 2 წელია, ძმანო და დანო, ეს არის უდიდესი ქადაგება, როდესაც აი პირდაპირ ეთერში ცეცხლის გარდამოსვლას ანახებენ იმ მომენტს, როცა პატრიარქი მოდის შესვლას და იმ დიდ სულიერ სიხარულს, რაც იქ ხდება და რაც შემდგომ ჩვენს გადმოგვედება იმ ცეცხლის, ღვთაებრივი ცეცხლის გარდამოსვლის დროს. ხოლო ჩვენ ერი ღვთისა იგავთ აღსრულებითა ხედვითა სახმრთოდ ვიშვებდეთ. განშვება რა არის? ცეკვა არის. რამე თუ აღსდგა ქრისტე, ვითარცა ყოვლისა შემძლებელი. ესე იგი ჩვენ აღდგომის დღესასწაულში, სადღესასწაულო ზატიკში, წიგში ჩვენ წავიკითხეთ, რომ როგორც დავითი ცეკვავდა ყიდობნის წინაშეო, ეს არის აჩრდილიო, ანუ ეს არის იგავი, ეს არის იმ დიდი სიხარულის მაუწყებელი წინასწარ მეტყველებაო, რაც შემდგომ მოხდება და ერიო ღვთისაო, ანუ ქრისტიანები შემდგომ ასევე დიდი სიხარულით, როგორც დავითი იცეკვებს, ესე აცეკვდებაო. ნუ შინაგანად უფრო სწორად რო ვთქვა, შინაგანი სიხარული, შინაგანი ცეკვა. თუმცა ჩვენ ვხვდებით, რომ როგორც დავით აი ისე ცეკვავენ იერუსალიმში თაიბრივი ცეცხლის გარდმოსვლის დროს, რა ამბავია იქ და განსაკუთრებით არაბი ქრისტიანები. და ძმანო და დანო, მე მინდა ასევე წავიკითხო, გავიხსენო ჩვენ ჟურნალ გაზეთ მრევლში, რომლის რედაქტორი ჩვენი მრევლია, ძალიან ისეთი გულთბილი, ძალიან ისეთი დიდი, კარგი, ცეცხლოვანი წერილი დაწერა რედაქტორმა მარიამმა. თუ გახსოვთ ეს წერილი, ხშირად ამ წერილს კითხულობენ კიდევაც რადიოთი და ტელევიზიითაც. მე მინდა აი გავიმეორო ფრაგმენტი ამ წერილიდან. ეს ზუსტად არაბ მართლმადიდებლებს ეხება, ღვთაებრივ ცეცხლს ეხება. ღმერთი გაძლევს ზეციდან ნიშანს და ძალასაც, საქვეყნოდ იყვირო, მართლმადიდებლებს ეხება, ნაღარა დაკრა, რომ შენი რწმენა მართალი. არა იმიტომ მარტო, რომ იამაყო, არამედ იმიტომაც, რომ შეცდომილი მოიმხრო, გააფრთხილო, შენი სიხარულის თანაზიარი გახადო, ღმერთი შვილობა გაახსე. უწყო და ღმერთმა, რა ალზეც შედგებოდა კაცობრიობა, რა დაკადლებითაც ამბოხდებოდა, რა სიკერპითაც ითხოდა უარს ცხონებაზე და აძლევს უთხოარად ზეციდან ნიშანს, ღვთაებრივ ცეცხლს, ყველა მითის, ტყუილის, ყველა ზღაპრისა და წილა ბოდილას, ანუ ბოდიალობის გასაუქმებლად, ცნობას ერთადერთი მხსნელი გზის შესახებ, მართლმადიდებელი რწმენის შესახებ. ამ დღეს ქრისტიანების ტრებს კრიჭა შეკრული. ძმანო და დანო,
დაებრივი ცეცხლი ეს არის ნიშანი ქრისტიანული მართლმადიდებლობის ჭეშმარიტების საოცარია რომ ზუსტად ცეცხლი გარდამოდის თქვენ იცით რომ კათოლიკებს ადრია ცოტათი ადრია აღდგომის დღესასწაულ ცეცხლი გარდამოდის ზუსტად მართლმადიდებლური ანუ ჭეშმარიტი აღდგომის დღესასწაულს და აი მე როდესაც წერდი დღევანდელ ქადაგებას ფიქრობდი როგორ რამე თქვა თქვენთვის კვირა ცხოვრობას ვერც ორ შაბათს ვერ მოახერხეს ვერც სამ შაბათს ვერც ოთხ შაბათს ვერც ხუთ შაბათს საღამოს მოკლედ დავიწყე რატომ ვერ მოახერხე იმიტომ რომ მინდა ესეც გითხრათ ეს სულის სასარგებლო იქნება აუცილებლად ჩვენ სამწუხარო მე მრავლობით იმიტომ ამბობ რომ თქვენგანაც მესმის ვისგანაც გამიგია ძალიან მძიმდებით ამ დიდებულ დღეებში ამ წინვალე დღეებში ძმანო და დანო იმის ნაცვლად რომ პირიქით დავწინდეთ მძიმდებით ეს არის ჩემი აზრით არასწორი გახსნა არასწორი გახსნილება ესე იგი ტრაპეზის არასწორად მიღება მე მახსოვს ერთხელ დავესარით პატრიარქის წირვას აღდგომას და შემდგომ უწმიდესმა ყველა ეპისკოპოსი ვინც იყო დავსვე და სამდელოება მიგვითვია სააღდგომოს სუფრაზე ღამით გამთენისას და სუფრაზე ესეთი რამ თქვა უწმიდესმა რომ აი ამ თემაზე იყო საუბარი და უწმიდესმა თქვა რომ მე ვფიქრობ რომ პირველ მიღებას ესე იგი ნუ აღდგომა დღეს თქვა პირველად ხო დავჯდებით მიტრაპეზე მე ალბათ დავისვენებ, დავიძინებ, მე ვდგები, ვილოცებ, მე მესამეჯერაც ალბათ ვახშამსაც ვიღებ, ხო? ალბათ ზოგჯერ მეოთხეჯერაც და პატრიარქმა გითხარ რომ პირველი მიღება, პირველი ტრაპეზი, როცა გახსნდება აღდგომა დღესო. ეს ახლა ესეთი ლოცვა კურთხევა კი არ მოუწია პატრიარქს, მე მახსოვს უბრალოდ ესე იგი შევაგვითხრა, რომ ძალიან კარგია გავიხსნილოთ მარტო ასკათი და კვერცხი. აი შემდგომ უკვე მეორე ტრაპეზზე, მესამე ტრაპეზზე, ნელ-ნელა, აი მეორე ტრაპეზზე შეიძლება რაღაც იხმიო თუ კიდევ დამატები. მესამე ტრაპეზზე კიდე სხვა მრავალფეროვნებისთვის. და მაშინ ვერ მივხვდი მე ამ სიტყვებს. ვერ გავიგე, ვიფიქრე ალბათ ეს ბერებს ეკუთვნით მეთქი, იმიტომ რომ ბერები უმეტესად ხორცს არ ჭამენ და ვიფიქრე ალბათ ბერებისთვის არის. მაგრამ მე მივხვდი ამ რაზე ამბობდა უწმინდეს, ესე იგი, როდესაც ჩვენ გავიხსნილებთ, აი, უნდა ეთყობა დიდი ყურადღება მივაქციოთ, იმიტომ რომ ყველაფერი გენატრება უკვე 50 დღე, ხო? თითქმის მარხვა იყო და ყველაფერს ჭამ თუ სუფრა მრავალფეროვანია. იქ ინდა გოჭ, ყველაფერს, მოკლედ ყველაფერს ჭამ და მე მძიმდები მართლაც. მე აღარც ლოცვის თავი გაქვს და ძალიან ძიმდები, მიუმეტეს თუ ალკოჰოლიც ზომაზე მეტი მიიღე. და ფიქრობდი კაცო, ინდაურმა გადაარჩინა ამერიკა და ჩვენ ინდაურდა გოჭი ღუპავს მე. აი ესეთი ფიქრები მომივიდა და იმდენად დამძიმებული ვიყავ, რომ ხუთ შაბათ საღამოს უკვე აღარ შეიძლება და დავიწყე რაღაცის წერა, თორე აი ქადაგებასაც ვეღარ წერდი და რა გამახსენდა, იცი? არწივები თურმე, არწივი ხო საოცრად, აი ამ ხელა მასა ესეთი ფრინველია, მეფე ფრინველთა და ძალიან სწრაფია, ძალიან სწრაფა დაფრინავს. თურმე აი ყაზბეგელებმა მითხრეს, როდესაცო დიდი დაკლებია, ესე იგი ცხრებს დაკლავენ, სხვადასხვა საკლავს დაკლავენ, გერგეთის სამე ბასთან ესე იგი ნუ ეს თიელების წესია და იქ უამრავი ხორციაო, იმ დღეს აქტივები მოდიან და იმდეს ჭამენო, რომ ვეღარ ფრინავ. ვეღარ დაფრინავ და მივლენ კლდესთან და გადავარდებია, რომ აი ეს მე როგორმე ამ გადავარდნით გაფრინდე. და მე ისე ვეღარ ფრინავ. აი ზვანო და დანო, ჩვენ უნდა უდიდესი ყურადღება მივაქციოთ გახსნილებას და ამ დღეებში კი არ უნდა ვილოთოთ
და კი არ უნდა ვძღებოდეთ არმე ვეცადოთ მაქსიმალურად ზომიერად მივიღოთ როგორც საჭმელი ისე ღვინო. ასე რომ იმდენად დავძიმდი და სულიერადაც უკვე ცუდად გავდი კაცო და უბრალოდ შემთხვევა რომ ამ წინვალე დღეებში რამ მდგომარეობაში ვიყავი. Magram მოვიშველიე ივანე ოქროპირის სიტყვა, რომელმაც მთლიანად გამომიყვანა ამ მდგომარეობიდან. Რომელი სიტყვა მოვიშველიე? Რომელი წავიკითხეთ ადგომის დღეს, ფრაგმენტულად გავიმეორე. Რომელი 111-ესა ჟამსა მოიწია ნუშეშინდები დაყოვნებასათვის. Რამე თუ მრავალ მოწყალი არს მეუბე ჩვენი და კაც მოყარე. Შეიწყნარებს უკანასკნელ და ვითაცა პირველთა და შერთავს მათ პირველთა თან. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? აი თუ ბოლო ჟამს მოხვა მარხვაში, ანუ ზოგმა ვერ იმარხულა, ზოგი ბოლო კვირას მარხულობს, ზოგი ბოლო სამ დღეს მარხულობს, მაგრამ აი თუ შეინარე, თუ გულიანად მოხვა, გინდა პირველად მოსულიც უმარხულიაო და გინდა ბოლო დღეებში ნამარხულები ერთნაირად შეიწყალებს უფალი ისეთი მოწყალეო. ოღონა ეს იმას კი ანიშნავს, რომ ჩვენ ძალით მომავალში დავიწყოთ, უი რა კარგი ყოფილა, ამიტომ აღარ ვიმარხულებ ბოლო 11 ჟამს, ანუ ბოლო დღეებს შევინახავ და თურმე იგივე ყოფილა. ესე არ, ეს ვინც უძლურებით ან მოხდა ისე, რომ ვერ მოახერხა მარხვა, მაგრამ შემდგომ მოახერხა ბოლო დღეების, ანუ ბოლო 11 ჟამს მოვიდა, ბოლო ჟამს მოვიდა, უფალი მას აპატიებს. და აი მე ეს გამოვიყენე და იგივე ხო შეიძლება თქვათ, რომ ვინც ვერ გაიხსნილა კარგად, ვინც დამძიმდა, მაინც ნუტირი გვეუნება ოქროპირი, რამე თუ შეინანე შემდობელი ჩვენი გამომწყინდა საფლავიდან. აი რომელმა იმარხა და რომელმა ვერ იმარხა, ყოველივე განსხრებოდე, ნუ ვინ ზრუნავს სიგლახაკესა თვისა. და მე გამახსენდა, რომ მე რო დამწუხდი ამ დღეებში და წუწუნებდი, არა, ოქროპირი გვეუნება, შენ სიგლახაკეს ნუ ზრუნავ. რამე თუ გამოჩნდა ყოველთათვის სასუფეველი, ნუ ვინ გოდებს სოდვათა თვის და რამე თუ შემდობელი ჩვენი აღმოფწინდა საფლავ. ამ სიტყვებმა გამამხნევა და მე მოკლედ დავჯექი და აი რაც მოვიტანე დღეს და რასაც ვამბობ, აი ეს დავწერე და გადმოგეცი თქვენ. ოღონ მე მინდა ესე დავამთავრო. ერთი უმნიშვნელოვანესი შეგონები იოანე ოქროპირის. იოანე ოქროპირი მიმართავს ქრისტიანებს და ჩვენ უნდა დავიმახსოვროთ ეს კარგად, განსაკუთრებით ამ დღეებში და საერთოდ ყოველთვის. ღმერთი ჩვენგან რაიმე მძიმეს და საძნელოს არ ითხოვს, არამედ მხოლოდ იმას, რომ მის კეთილდღეობას ვაღიარებდეთ. უკაცრავად, არამედ მხოლოდ იმას, რომ მის კეთილმყოფელობას ვაღიარებდეთ და მას მადლობას ვწირავდეთ. აი რო გაიგონებ, რომ რატო ამდენი აგზალვა მერთმა ყველაფერი აგვიგზალა, განსაკუთრებით არის ხოლმე ეს ახალგაზრდობაში, არა ეკლესიურში, რა არის ეს ასულ აგზალვა და ასე ძნელია ქრისტიანობა, ეს ძალადობა, რელიგია, ტყვილი ეს, ის იმას არაფერი არ უნდა საერთოდ სულიერი და იმიტომ ლაპარაკობს, თორე ესე არ არის. ნახეთ, ღმერთი ჩვენგან რაიმე მძიმეს და საძნელოს არ ითხოვს, არამედ მხოლოდ იმას, რომ მის კეთილის ყოფელობას ვაღიარებდეთ და მას მადლობას ვწირავდეთ. თუმცა არა იმა, თითქოს იგი ამას საჭიროებს, რამე თუ იგი არაფერს საჭიროებს, არამედ რათა ამ გზით ვისწავლოთ სიკეთეთა მომნიჭებელის, ანუ ღმერთის, ჩვენსკენ მოზიდვა. ესე გაიშურო, ვამბობთ, მე რაღაცნაირად ფიქრობ, რომ დავით ჩაგრე მე და ასე შემდეგ, რატომ ესე არ ხდება, სხვებს ღმერთი ბევრს აძლევს, მე არა, ასე თხოვს ეშმაკეული აზრები და ასე ღმერთის მადლს ვერ მოვიხვეჭე. ვერასოდეს, ბოლომდე ესე დავრჩე. პირიქით, ესეთი რამ არასოდეს არ უნდა თქვა. პირიქით, უნდა თქვა, თუ მოვა ესეთი ასე შენს გონებაში, ღვთის
განგებულებით იმას რაღაცა მიეცა მე არ მომეცა ღვთის განგებულებით და ასე შემდეგ ყოველთვის ესე უნდა გავაკეთო და ყოველთვის უნდა ვთქვათ მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის დიდება შენ ღმერთო და ამით იმწავშე მოიზიდა ღმერთს ამას იყვი ამ განწყობით იქნები და იმწავშე ღმერთის დახმარება შენთან იმწავშე ღმერთის შენთან და ნუ იქნებით უმადურნი და მე თუ სწორედ ამით განვაწყობ ჩვენ დამო მეტი მსურველობისათვის ვისაც გონებაში უთქო არა შეუცნია საკუთარი არარაობა ხოლო მეორეს მხრივ ფიქრობს ღვთის გამოუთქმებს და უსაზრო კაც მოყარეობაზე თუ როგორ აწყობ ჩვენ საქმეებს არა იმის მხედველი თუ რისი ღირსები ვართ თორე ჩვენ თუ იმაზე რისი ღირსები ვართ ჯოჯოხეთის ღირსები მაგრამ უფალი როგორ წყალობს ამიტომ სულ უნდა მადლობდეთ და ჩვენი ცოდვების გამო არამედ უფლის სახიერებისა ვისაც ამგვარი სულიერი განწყობა აქვს იგი ღმერთს ჭეშმარიტსა და სასიამოვნო სხვებს წირავს და ძმანო და დანო აღარ შეგაწყენ გეტყვით რომ თომა მოციქული მა არ იწამა დღეს თომა მოციქულის სენება როდესაც 11-მა მოციქულმა უთხრა ჩვენ გამოგვეცხადა ქრისტე აღმდგარ მოციქულმა თომამ თქვა სანამ მე არ გამომეცხადებ და სანამ თიც არ ჩავყოფ მის ნამუსმე ხელებში და ხელს არ ჩავყოფ ნაგმირალ ესე იგი ლახვით და განგმირულ კერჩი მანამდე არ ვიწამებ მანამდე სანამ თომა ამას იტყოდა თუ გახსოვთ კარგად რა თქმა უნდა გახსოვთ თუ კი არა გახსოვთ კარგად რომ არც 11 მოციქულს არ წამდა იმ ამდგარი ქრისტე როდესაც ენერცაცხებელმა დედებმა მოუთხრეს ამის შესახებ იმიტომ რომ მართლაც საოცარია ხა როგორ და მოკლეს დაინახეს და აღსდგა ეს ნუ ეს წარმოუდგენელი რამე იყო ამიტომ მოციქულებს ეს არ წამდა სანამ არ იხილეს აღმდგარი მაცხოვარი. ხო და აი ზოგიერთი ამბობს, კაცო სახარებაში წერია რომ მოციქულებსო მევინავარო, ამხელა მოციქულებს არ წამდა სანამ არ ნახეს აღმდგარი მაცხოვარიო და აბა მე როგორ ვიწამო? არის ზოგიერთი უცნო ამასა. ეს უგუნურება. იმიტომ ძმანო და დანო, რომ ჩვენ გვაქვს უფრო დიდი რამ ვიდრე ქრისტ აღმდგარი ქრისტეს გამოცხადება ეს არის თვითონ ქრისტიანობის არსებობა იმიტომ რომ თუ ქრისტე არ აღდგა მაშინ ქრისტიანობა როგორ გავრცელდა გამორიცხულია ეს არ გავრცელდებოდა ქრისტე იქვე ერთ თვეში ეს ამბავი თუ თვილი იყო დამთავრდებოდა იქ აღარავის აღარება ხსოვდებოდა ის და ეხლა ჩვენ ვხედავთ არამც თუ არ ახსოვთ ქრისტიანობა თემსოფლიოში ქრისტიანობის იწება წელთაღრიცხვა რაც არის ჭეშმარიტი დადასტურება იმისა რომ ჭეშმარიტად აღსდგა ქრისტე და ამ შიშარა ადამიანებს მოციქულებს რომლებიც იმდენად ეშინოდათ უკვე პეტრე გახსოვთ თქვენ სამჯერ უარყო პეტრე ყველაზე ძლიერმა და ყველაზე მამაცმა სამჯერ უარყო ქრისტე თუ ქრისტე არ აღსდგა როგორ წავიდა პეტრე პავლე და ყველა და როგორ იქადაგა თემსოფლიოში ქრისტიანობა და უფრო მეტიც ლაპარაკია ქრისტიანობაზე რელიგიაზე რომელიც თითქმის კი არა ასკეტურ დონემდე აყავს ადამიანები მოითხოვს ასკეტურ ცხოვრებას ხო ვინ მიიღებ და ამას ზვანო და დაკ ვინ მიიღებ და ამ რელიგიას რომ მოციქულებს არ ეკადაგა და სასწაულებით არ დაემტკიცებინათ ეს რომ ქრისტე აღსდგა და ჩვენ ვიცით საქმე მოციქულთაში დრებს აღადგენდა და სასწაულ იმიტომ წამდა თორე როცა პავლე მოციქული ამბობს ქრისტე აღსდგაო ზოგს გაეცინა მაგრამ როცა სასწაული მოახდინა და თვითონ პეტრემ და მოციქულებმა თვითონ აღადგინეს დრები ქრისტეს სახელ მერე მართლა იწამეს ასე რომ ძმანო და დანო არა გამოცხადება წარმოიდგინეთ მოციქულებს გამოეცხადას მაგრამ ჩვენ უფრო დიდი რამ გვაქვს ქრისტიანობა თან 21 საუკუნეში წარმოიდგინეთ და ჩვენ ხედავ თემსოფლიოში ნუ სწორად თუ არასწორად ეს სხვა თემა
მთელ მსოფლიოში თითქმის ყველგან არის ქრისტეს დიდება. Რო დავყვეთ ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტს, სამხრეთ ავსტრალიას, სადაც გინდა დიდი რუსეთი, ჩვენი პატარა საქართველო ღვთისმშობლის წინხვედრი და ასე შემდეგ ქრისტეს ადიდებდნენ. ასე რომ ეს არის დამადასტურებელი იმისა, უთხო არის დადასტურება იმისა, რომ ქრისტე ჭეშმარიტად აღსდგა. Და როდესაც თომას გამოეცხადა მაცხოვარი, თომამ უთხრა: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, სად არიან ისინი, ვინც ამბობენ, გაატყუებენ ზოგიერთ უმეცრებს, რომ სახარებაში არაფერი წერია ქრისტეს ღვთაებრიობის შესახებ? ჩვენ ამ უმეცრებას თომა მოციქულის სიტყვებით უპასუხებ და ჩვენც გავიმეორებ თომას მსგავსად: უფალი ჩვენი და ღმერთი ჩვენი იესო ქრისტე. დიდება ქრისტეს. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. აღმოცოთ და გაგურცოთ. ჯვარი